მოგი სალმებით, საზოგადოებრივი მაუწყებლი საჭარის ტელევიზიის ეთერშია გადაცემა თვითმართველობის მიმართულებით. მე ამ გადაცემის წამყვანი მაია ვარშანიძე ვარ. ჩვენი მოსმენა რადიოთიც შეგიძლიათ FM 104.5-ზე ხვალ 18 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. მერიაში მისულმა შეიძლება ასეთი ფრაზა მოისმინოთ. ეს აქ არ უნდა მუშაობდესო. მუნიციპალიტეტში დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არაერთხელ ყოფილა მსჯელობა. ზოგი მერს იწუნებს, ზოგსაც საკრებულოს წევრების გადაწყვეტილება არ მოსწონს. არის ასეთი მოსაზრებაც, რომ ხელისუფლებამ თვითმართველობის რეფორმა მერიაში და მუნიციპალიტეტებში დასაქმებული მოხელეების კვალიფიკაციის დაბალი დონის გამო ვერ შეძლო. თუმცა ვიცით, რომ თვითმართველობის კოდექსის მიხედვით 1% შრომის ანაზღაურებიდან სწორედ საჯარო მოხელეების კვალიფიკაციის ამაღლებისთვის უნდა დაიხარჯოს. რატომ არ ხდება ამ ფინანსების ხშირად გამოყენება და ათვისება? რა არის მიზეზი თვითმართველობებში დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაციის დაბალი დონის და არის თუ არა აი ამ შემთხვევაში გამოსავალი თვითმართველობის აკადემია? სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს პარლამენტის რეგიონული პოლიტიკისა და თვითმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა გაბუნია, ხულოს საკრებულოს თავმჯდომარე ჯუმბერ დიმიტრაძე და ქობულეთის მერი მირიან ქათამაძე. მოგესალმებით და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. თვითმართველობაში დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაციის პრობლემებს და ზოგადად რატომ არ ხდება ამ დრომდე ამ მიზნით, ამ პრობლემის მოგვარების მიზნით გრძელვადიანი სტრატეგიის შემუშავება, აი ამ საკითხებზე სიუჟეტი ჩვენმა ჟურნალისტმა მზია მართალიშვილმა სულიკო დოლიძესთან ერთად მოამზადა, რომელსაც გადაცემის მსვლელობის დროს ვნახავთ. ჩვენ მოქალაქეებსაც ვკითხეთ მუნიციპალიტეტებში, ისინი როგორ აფასებენ თვითმართველობებში დასაქმებული ადამიანების კომპეტენციას? მათი პასუხები დღევანდელი ეთერიდან შეიძლება გაიგოთ, ნახოთ და მოისმინოთ. ახლა კი პირველ კითხვას, ბატონო ზაზა, თქვენ დაგისვამთ, რა არის მიზეზი, რომ დღეს თვითმართველობებში და მუნიციპალიტეტებში დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაცია ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც ზოგადად ქვეყანაში, რაც არის ზოგადად საჭირო? მე ნებამებოძეთ ასეთი ფორმულირება, რომ თვითმართველობებში კვალიფიკაციას ან სათანადო დონეს კვალიფიკაციისა იქ დასაქმებული ადამიანები არ აკმაყოფილებენ, ეს მткиცებით ფორმაში გამოთქმულ მოსაზრებას არ მივიღებდი, იმიტომ რომ მათ შორის მე შევია მათ შორის თვითმართველობაში, ვიყავი 2 წლის განმავლობაში თბილისის მთავრობის წევრი და 220,000-იანი დასახლების გამგებელი და მე მათ შორის აი ამ პრაქტიკის გათვალისწინებით ვიცნობ უამრავ ადამიანს, რომელსაც 10, 15, 20, 25-წლიანი სტაჟიც კი აქვს თვითმართველ ერთეულებში მუშაობის. ასე რომ ეს ადამიანები არამცირე ნაწილს შეადგენენ იქ დასაქმებული ადამიანების, სადაც ბუნებრივია ამ კვალიფიკაციის თუ გამოცდილების გათვალისწინებით, რაც წლები ბევრ ამაზე მეტყოლებს უკვე, შეუძლებელიც კი აქვს ერთ ხელის მოსმი და ხელაღებით ვილაპარაკოთ, რომ კვალიფიკაცია არ არის, ან თქვათ. რა შეეხება თქვათ ამოცანად დასახვას, რომ ეს კვალიფიკაცია, კომპეტენცია ამაღლდეს და გაუმჯობესდეს და უკეთ უპასუხოს მით უმეტეს იმ გამოწვევების თუ იმ პოლიტიკის და რეფორმების გათვალისწინებით, რომელსაც ახლა ჩვენ ცენტრალური ხელისუფლება, როგორც უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო პარლამენტი, ისე საქართველოს მთავრობა გეგმავთ, რა თქმა უნდა, მე ამ კონტექსტში უფრო ასე ვთქვათ, შესაბამისი მგონია ამ საკითხის განხილვა, იმიტომ რომ ჩვენ გეგმავთ მთელი რიგი ახალი კომპეტენციების გადაცემას, ჩვენ გეგმავთ ახალი ფინანსური შესაძლებლობების გაჩენას და ბუნებრივია, ვთქვათ, იმ 20-წლიანი სტაჟის მქონე ადამიანებსაც ახლებურა, ასე ვთქვათ, უფლებამოსილებათა და ფინანსურ შესაძლებლობათა ამ ახალ მოზაიკაში ცხადია, მაინც დასჭირდებათ ახალი კომპეტენციები და ამისთვისაც ჩვენ ვართ მზად. მე რამდენიმე თვის წინ ეს ინიციატივა გავაჟღერე პრემიერ-მინისტრის პარლამენტის თავმჯდომარის წინაშე სახელმწიფო და ადგილობრივი ხელისუფლების ინსტიტუციური დიალოგის ფორუმზე, რომ ჩვენ გვჭირდება ესეთ ინსტიტუციური ერთეული მუდმივ მოქმედი თვითმართველობის აკადემიის სახით, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს მთელ რიგში დასავლეთ ევროპულ სახელმწიფოებში, იგივე ნიდერლანდების სამეფოს მაგალითი ძალიან კარგი ამ თვალსაზრისით, ჰაგაში მდებარეობს ეს აკადემია. რატომ? იმიტომ რომ აი ნახეთ, ჩვენ გვაქვს საშუალო ვადიანი სტრატეგია, რომელიც მოიცავს 19-25 წელი. ყოველი წელი არის დატვირთული, თქვათ, გარკვეული დოზით, გარკვეული პროპორციით ახალი, ასე ვთქვათ, ცვლილებების თვალსაზრისით, ახალი უფლებამოსილებების გადაცემის კუთხით, ხო? და
ყოველწლიურად ცხადია იქ ადგილზე ამ პოლიტიკურ ცენტრში დედაქალაქში მიღებული გადაწყვეტილებების აუცილებელია დახვდეს ადამიანები, რომელიც იანსარ არის მზად ამ ახალ უფლებამოსილების პირობებში მიიღოს გადაწყვეტილებები. ბატონო ზაზა, რა თქმა უნდა თვითმართველობის აკადემიის შესახებ ჩვენ ამ გადაცემაში დაწვრილებით ვისაუბრებთ. ბუნებრივია ეს არის იმ გამოწვევების საპასუხოთ ინიციატივა, რომელიც მომავალში შეიძლება გაჩნდეს ქვეყანაში, როდესაც საუბარია რეალურად თვითმართველობების გაძლიერებაზე და დეცენტრალიზაციაზე. მაგრამ არსებული მდგომარეობა დღეს, არსებული კვალიფიკაცია საჯარო მოხელეების, რომლებიც თვითმართველობებში არიან დასაქმებული, თქვენთვის არის დამაკმაყოფილებელი. ერთის მხრივ დავარქოთ სახელი იმას, რომ დღეს მუნიციპალიტეტები მუშაობენ გამართულად, ერთი. მეორე, ეს არ არის ჩვენი დამაკმაყოფილებელი, როგორც ძანეთ, თუ კი სასკოლო ტერმინოლოგიის თან აფილირება ხდება ამ ტერმინს, დამაკმაყოფილებელი არის სამიანი, ხო? არ მგონია რომ ეს ის თქვათ რომ ეს ის ნიშანია რომელიც ჩვენ მუნიციპალიტეტებს უნდა დაუწეროთ, მაგრამ ახლა იქვე ჩდება მეორე საკითხი, რომ ჩვენ ვიწყებთ გაცილებით ამბიციურ რეფორმას დეცენტრალიზაციის სახით, დეცენტრალიზების გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია, ხო, ქვეყნის განვითარება, იმიტომ რომ ქვეყანა არ შედგება მხოლოდ დედაქალაქისგან. აი ამ ჭრილში რა თქმა უნდა ჩვენ წინაშე უკვე დგას ახალი ამოცანა, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს არიან არჩეული თუ დანიშნულები, ან ხვალ იქნებიან არჩეულები თუ დანიშნულები, იყვნენ უფრო მზად იმ გამოწვევებისთვის, რომელიც დღეს არის. თვითმართველობის კოდექსი ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო იმის, რომ ადგილზე თვითმართველობები უფრო მეტად გაძლიერებულიყვნენ. აქ იყო ქონების გადაცემის საკითხსაც საუბარი, ადგილზე გადაწყვეტილებების მიღების სპექტრი რომ გაზრდილიყო. თუმცა ეს ალბათ სხვა საკითხია, თუ რატომ არ მოხდა და არ ვერ შე გადაცემა, რომელიც ზერელედ უდგება საკითხებს და უდგება ფუნდამენტურად და მე მინდა ამით უნდა დამიწყო სწორედ, რომ მივესალმები, იმიტომ რომ მაგალითად დედაქალაქში ჩვენ ასეთი გადაცემა არ მახსენდება რომ ქონდეს და ნამდვილად მისასალმებელია, რომ აჭარის ტელევიზია ცალკე მნიშვნელოვან დროს უთმებს თვითმართველობას და ცალკე სახელწოდებაშიც კი არის გადაცემისა გამოტანილი. ამიტომ მე მეჩნია რომ შეუძლებელიც კი, აი თეორეტიკოსის სახელით რომ გითხრათ, მათ შორის არა მარტო თქვათ პოლიტიკოსის, შეუძლებელიც კი ახლა ჩვენ ერთმანეთისგან გავმიჯნოთ, ან ერთი საკითხი ცალკე თქვათ თავისი გზა გქონდეს და მეორე საკითხი ამისგან დამოუკიდებლად გადავწყვიტოთ. ამიტომ ეს ერთმანეთთან კავშირშია. ამიტომ მე მეჩნია რომ დღეს კომპეტენცია არის საკმარისი, მაგრამ იმ რეფორმების ფონზე, რომელსაც სულ მალე დაიწყოთ განხორციელებას, ეს არ იქნება შესატყვისი იმისა, რაც წინ გვაქვს ამბიციური გეგმების სახით. ბატონო მირიან, თქვენ ხშირად ძალიან მოკლე დროში გიწევთ სხვადასხვა მიმართულებით გადაწყვეტილების მიღება. ეს შესაძლებელია იყოს ინფრასტრუქტურის საკითხები, ეს შესაძლებელია იყოს ჯანდაცვის თემა, სოციალური საკითხები. ყოფილა თუ რა თქვენ საქმიანობაში კვალიფიკაციის ნაკლებობა ხელშემშლელი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელს და ჩემთვის უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც ამ გადაცემაში ვხებულობ მონაწილეობას. მადლობა მოწვევისთვის. ეხლა რაც თავარია ის კითხვა, რაც თქვენ მითხარით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი მაგალითად პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, ადგილობრივ თვითმართველობებში მომუშავე პროფესიული საჯარო მოხელეები ძირითადად კვალიფიკაციის თვალსაზრისით უხეშად რო ვთქვათ, ახლა შესაძლებელია მისი კატეგორიზაცია მოვახდინოთ, აი როგორც ბატონმა ზამ თქვა, სტაჟიანი დიდი ხნის მომუშავე პროფესიული საჯარო მოხელეები, რომლებსაც აქვს 20 და მეტი წლის სამუშაო წლის სტაჟი და დაგროვილი აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პროფესიული გამოცდილება, მაგრამ არსებობს გარკვეული პრობლემა, როდესაც ასეთი პროფესიული გამოცდილების მქონე საჯარო მოხელეები ვერ ეგუებიან ახლებურ მიდგომებს და სტანდარტებს და აქ იქნება გარკვეული ხასიათის პრობლემა. მაგრამ არსებობს მაგალითად ახალგაზრდა, ენერგიული, განვითარებაზე ორიენტირებული, მსურველი პროფესიული საჯარო მოხელე, რომელსაც არ აქვს ის სათანადო პროფესიული გამოცდილება, რომელიც აუცილებელია სწორედ ამ კუთხით. სწორედ აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და წამალი ამ პრობლემის არის სწორედ სწორი დგრადის სწავლების და გადამზადების სისტემის შექმნა. ძალიან მნიშვნელოვანი იდეა იყო სწორედ, რომელიც ადგილობრივი თვითმართველობისა და რეგიონალური პოლიტიკის კომიტეტს და ბატონ ზაზას ეკუთვნოდა, რომ ამ კუთხით სწორედ შეიქმნას თვითმართველობის აკადემია, რომელიც სწორად განახორციელებს ამ უმნიშვნელოვანეს პროცესს. ეს იქნება მასტერ კლასი, ეს იქნება სემინარი, ელექტრონული დისტანციური სწავლება, თუ სხვა სახის მიდგომები, აქ მთავარია რომ იყოს რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი
ადგილობრივ თვითმმართველობაზე მორგებული გადამზადებისა და განვითარების პროგრამა. კოდექსის მიხედვით, ბატონო მირიან, თქვენ შრომის განაცხადების არანაკლებ 1% შეგიძლიათ სწორედ საჯარო მოხელების კვალიფიკაციის ამაღლებისთვის დახარჯოთ. რამდენად იყენებთ ამ ფინანსურ რესურსს? მინიმალური ვალდებულების სახით გვაქვს საბაზო განვითარების პროგრამისათვის აუცილებელი ფინანსური რესურსი, აუცილებლად გეგმავთ ამ 1%-იანი ასე ვთქვათ, ლიმიტის გამოყოფას ადგილობრივი ბიუჯეტის დონეზე, რომელიც წარმატებით უნდა განვახორციელოთ. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე არის ის, რომ გასაგებია და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების პრობლემაზე, მაგრამ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად ასევე რჩება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს, როგორც დამსაქმებლის კონკურენტუნარიანობის საკითხი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენად მიმზიდველია დღეს საჯარო სამსახური და მერია და მუნიციპალიტეტი. მაგალითად, კვალიფიციური კადრებისთვის მერია, თუ კი რა თქმა უნდა ადამიანის რა აქვს თავისი იდეური, ასე ვთქვათ, პრინციპი და მიდგომა ზოგადად იმისა, რომ საჯარო სამსახურის გაძლიერებაში შეიტანოს თავისი როლი და სასტარტო თავის პროფესიული განვითარების გზაზე, სასტარტო ასე ვთქვათ ეპიზოდი დაუთმოს თუნდაც ეპიზოდი და მყარი პიროვნები შეიქმნას შემდგომი გამოცდილების კუთხით. ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერია მე ვთვლი, რომ კონკურენტუნარიანი არ არის ახალგაზრდა კვალიფიციურ და ასევე იმ ადამიანების თვალიდან გამომდინარე, რომელსაც თუნდაც ერთი წელი უმუშავიათ კერძო სექტორში და იციან თუ რას ნიშნავს კონკურენტუნარიანი შრომითი ანაზღაურები. ბატონო ჯუმბერე, თქვენი დაკვირვებით საჭიროებენ თუ არა თვითმმართველობაში დასაქმებული ადამიანები კვალიფიკაციის ამაღლებას? ხულოს მაგალითზე რომ გვითხრათ. მოგესალმებით. მოგესალმებით ელემაყურებელს, მოგესალმებით სტუმრებს. რა ვითარება გვაქვს ახლა მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანოებში? საჯარო სამსახურის შესახებ კანონი ფაქტიურად სრულად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანო, განსაკუთრებით მერია, დაკომპლექტდეს სრულად კვალიფიციური კადრებით. გარდა ამისა, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი ისევ, თუ არ არის საკმარისი კვალიფიკაცია, რა თქმა უნდა, მინიმალური გადამზადების საშუალებით მოხდეს მინიმალურ დონეზე მაინც ამაღლება კვალიფიკაციის. იგივე შეიძლება ვერ ვთქვათ წარმომადგენლობით ორგანოზე, იმიტომ წარმომადგენლობით ორგანო მოიცავს ცოტა სხვა სპეციფიკას, ეს არის არჩევითი ინსტიტუტი, ხოლო არჩევის შემთხვევაში არ მოქმედებს მარტო ასარჩევი ადამიანის პროფესიონალიზმი და კვალიფიკაცია, აქ უფრო სხვა ეფექტები ერთვება და საბოლოოდ შეიძლება მივიღოთ წარმომადგენლობითი ორგანო არა პროფესიონალური ნიშნით შერჩეული და არჩეული, არამედ უფრო სხვა პოლიტიკური ან სხვა რაიმე ნიშნით, თუნდაც სხვა შესაძლებლობების კუთხით არჩეული. თუმცა დღევანდელი მოცემულობიდან, მე იქიდან დავიწყე მესაუბარი, დღევანდელი კანონმდებლობით და დღევანდელი საჭიროებები, რომელიც დგას მუნიციპალიტეტებში, შეიძლება ითქვას, აკმაყოფილებს ერთი მეორეს, როგორც კვალიფიკაციის საჭიროებებს, ასევე საჭიროების მიხედვით არის საკმარისი კადრები. ბატონო ჯუმბერე, აი თქვენ შემთხვევაში ხულოს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან იხარჯება თუ არა 1% თანამშრომელთა საჯარო მოხელების კვალიფიკაციის ამაღლებისთვის? ეს მინიმალური ვალდებულება ჩადებული ყველა საბიუჯეტო ნაწილში, მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო ნაწილში, თუმცა არის თუ არა საკმარისი ეს 1% იმისათვის, რომ კვალიფიკაციის შესამჩნევი ზრდა მოხდეს, ამაზე შეიძლება ვიკამათოთ. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას საჭირო და საკმარისი რესურსი არ იყოს 1% შრომის ანაზღაურების, რაც არის ჩადებული. ჩვენ ახლა შეგვიძლია დაპირებული სიუჟეტი ვნახოთ, რატომ არჩება დღემდე გამოწვევა თვითმმართველობაში დასაქმებული ადამიანების გადამზადების საკითხი, რატომ არ არსებობს ამ დრომდე გააზრებული სტრატეგია პრობლემის მოგვარების და არის თუ არა გამოსავალი თვითმმართველობის აკადემია. ნახოთ სიუჟეტი და ამის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ჯამბულ დიასამიძე ქედის მერიაში მშენებლობის სივრცითი მოწყობისა და ინფრასტრუქტურის განყოფილებას კურირებს. მერიაში სხვადასხვა პოზიციაზე წლებია მუშაობს, თუმცა ჯერ გადამზადების კურსი არ გაუვლია. ახლა კომპიუტერულ პროგრამებში ტრენინგზე დასწრების სურვილი თავად გამოთქვა და კვალიფიკაციის ასამაღლებლად სასწავლო კურსის დაწყებას ელოდება. რა თქმა უნდა, გადამზადება ნებისმიერ მოხალისთვის არის ძალიან საჭირო და აუცილებელი და გამოგვადგება ჩვენაც. მე
ჩემი სურვილით გამოცხადე, რომ მესაჭიროებოდა გადამზადება კომპიუტერული პროგრამების გაღმოებისთვის, ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, რომელიც არის ძალიან სპეციფიკური და თანამედროვე პირობებთან საჯერო აღნიშნული პროგრამები. ქედეში საჯარო მოხელეების გადამზადების კურსი მალე დაიწყება. მერიაში ამბობენ, რომ პროგრამა საჯარო მოხელეების გამოკითხვის გზით შეადგინეს და საჯარო სამსახურის ეროვნულ ბიუროს გადაუგზავნეს. ახლა სატრენინგო მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი უნდა გამოცხადდეს. თუ როგორ გადამზადდებიან, გამოცხადდება ტენდერი, მიმდინარეობს უკვე ბაზრის კვლევა და მიმდინარე წელიწადში საბაზისო ტრენინგები პროფესიული საჯარო მოხელეთა გადამზადებასთან დაკავშირებით გამოცხადებული იქნება უახლოეს პერიოდში, ვიმოდოვნებ. თანამშრომელთა გადამზადებაზე ბოლო წლებში საბიუჯეტო თანხები არ დაუხარჯავთ ქობულეთში. მერია საჯარო მოხელეთა კვალიფიკაციის ამაღლების კურსის შესყიდვაზე ტენდერს პირველად აცხადებს. 10 თანამშრომლის გადამზადებაზე 5000 ლარი დაიხარჯება. პირველ ეტაპზე გადამზადდებიან გამოსაცდელი ვადით აყვანილი პროფესიული მოხელეები. სხვადასხვა დროს სხვადასხვა სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებულ ტრენინგებში მონაწილეობა მიუღიათ მერის თანამშრომლებსა და ხელმძღვანელ რებსაც. თუმცა ყველა თანამშრომელს გადამზადების სპეციალური გრძელვადიანი კურსი არ გაუვლია. მერის მოადგილე ამბობს, რომ თვითმართველობას ამის ორგანიზების ვალდებულებაც არ ჰქონია. აქამდე კონკრეტული ვალდებულება საკანონმდებლო დონეზე არ ყოფილა, როგორც კი გაჩნდა ვალდებულება, ჩვენ შესაბამისად მივიღეთ ზომები. განხორციელდება ჩვეულებრივი კანონით გათვალისწინებული პროცედურები, სახელმწიფო შესყიდვა, რის ფარგლებშიც იქნება განხორციელებული გადამზადების კონკრეტული კურსები. თითოეული წელი სხვადასხვა გამოწვევები ხასიათდება საჯარო სამსახურებში და არა მარტო მათ და გამოცდილების გაზიარება სხვებისგან და კვალიფიკაციის ამაღლება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაგვეხმარება პროფესიულ წინსვლაში. პირადად ჩემთვის მაგალითად საკმაოდ ახალბედა ვარ ამ სფეროში და ვთვლი, რომ უფრო მეც მომცემს და უფრო მეტად შევისწავლი ამ სფეროს სიღრმისეულად. თანამშრომელთა გადამზადების ვალდებულება საჯარო უწყებებს მათ შორის თვითმმართველობებს მთავრობის დადგენილებით გაუჩნდათ. პროფესიული განვითარების სისტემას კოორდინაციას საჯარო სამსახურის ეროვნული ბიურო გაუწევს. საჯარო სამსახურის რეფორმის ფარგლებში დანერგილი ახალი სისტემა სამსახურებს ყველა ახლად დანიშნული თანამშრომლის კვალიფიკაციის ამაღლებაზე ზრუნვას ავალდებულებს. საჯარო სამსახურებს კვალიფიკაციის ასამაღლებლად საჭიროებების მოკვლევის ვადა 1 მარტამდე ჰქონდათ. თითოეული დაწესებულება, როგორც უკვე აღვნიშნე, თვითონ იღებს გადაწყვეტილებას იმ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რომელიც არის შესრულებული სამუშაოს შეფასების შედეგები, ასევე ქვეყნის პრიორიტეტები და სტრატეგიული მიმართულებები. ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით საჯარო დაწესებულებები გამოავლენენ მოხელეების საჭიროებებს და შემდგომ უკვე ეტაპობრივად დაგეგმავენ მოხელეების პროფესიულ განვითარებას. თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლებაზე ზრუნვას თვითმმართველობის კოდექსიც ითვალისწინებს, რომელიც ჯერ კიდევ 2014 წელსაა მიღებული. დოკუმენტის თანახმად თვითმმართველობებს სახელმწიფო ფონდის 1% თანამშრომელთა პროფესიულ ზრდასა და გადამზადებაზე უნდა დაეხარჯათ. იმის მიუხედავად, რომ შეიქმნა რამდენიმე პროგრამა, როგორც ირკვევა კანონის, ეს მოთხოვნა სხვადასხვა მიზეზის გამო ვერ სრულდებოდა. ეს 1% დღემდე უკვე 2019 წელია და ადგილობრივი თვითმმართველობები ვერ ხარჯავენ ეფექტიანად ამ თანხას, იმიტომ რომ სახელმწიფომ გარდა ამისა სხვა ნაბიჯები არ გადადგა. მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა სწავლება გადამზადებისთვის სახელმწიფომ მოიფიქროს ეფექტიანი გზები. თვითმმართველობის აკადემიის შექმნის ინიციატივით გამოდის საქართველოს პარლამენტის რეგიონული განვითარების კომიტეტის თავმჯდომარე. პარლამენტში ახლა სამუშაო ჯგუფი დეცენტრალიზაციის სტრატეგიას განიხილავს. სწორედ ამ სტრატეგიით ეზრდება თვითმმართველობებს კომპეტენციები და ვალდებულებები, რაც კვალიფიკაციის ამაღლების აუცილებლობას დღის წესრიგში კიდევ ერთხელ აყენებს. აკადემიის შექმნის ინიციატივა კითხვებს უჩენს ექსპერტებსა და სამუშაო ჯგუფის სხვა წევრებსაც. ისინი მიიჩნევენ, რომ ხელისუფლებამ სისტემა უნდა შექმნას და არა ინსტიტუცია. ამ სახელის გარდა მეტი შინაარსი არაფერი არ არის ცნობილი, ანუ რას გულისხმობს ადგილობრივი თვითმმართველობის აკადემია. ეს იქნება ინსტიტუცია თუ ეს იქნება სწავლების სისტემა? თუ ეს იქნება კონკრეტული ინსტიტუცია, სადაც მოხელეებს ჩამოიყვანენ რეგიონებიდან, გადაამზადებენ და შემდეგ ისევ უკან დააბრუნებენ. აი, სწორედ ასეთი ცენტრალიზებული გადამზადების სისტემა ალბათ ვერ იმუშავებს ჩვენს ქვეყანაში და საუბარია, რომ დეცენტრალიზებული სისტემა უფრო მეტად ეფექტიანი იქნება, როცა
თვითონ ორგანიზაციები ერთვებიან ამ საკითხებში და ჩადიან ადგილზე და ამ სწავლებას უზრუნველყოფენ. როგორც წინა ასევე მოქმედი ხელისუფლების დროს პროფესიული გადამზადების არაერთი პროგრამა დაკომპლექტდა. შეიქმნა სპეციალური სამსახურიც, მათ შორის იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროს სიპიც, რომელსაც საჯარო მოხელეების კვალიფიკაციის ამაღლებაზე უნდა ეზრუნა, თუმცა 2019 წელს ეს სიპი ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გააუქმა. უწყებაში გვითხრეს, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებში დასაქმებულთა გადამზადება მათი კომპეტენცია აღარაა და შესაბამისად კომენტარიც არ გააკეთეს. ჩვენ ახეთ სიუჟეტ და შეგვიძლია სტუმრებთან განვაგრძოთ საუბარი. ბატონო ზაზა, ძალიან ხშირად მუნიციპალიტეტების ბიუჯეტიდან საჯარო მოხელების გადამზადებისთვის 1% გათვალისწინებული თანხა არ იხარჯება და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, ბატონმა მირიანმა დაიწყო ამაზე საუბარი, რომ ძალიან ხშირად საჯარო მოხელის პროფესია არ არის მიმზიდველი კვალიფიციური კადრებისთვის. არის თუ არა ეს კიდევ ერთი მიზეზი იმის, რომ კვალიფიკაციის დაბალი დონე ხშირად არის თვითმმართველობებში? მოკლე პასუხი არსებობს ამას, დიახ, ეს აბსოლუტური სიმართლეა. არა მარტო თქვათ, როგორც საჯარო მოხელის, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია, აი როგორც პოლიტიკოსი ვამბობ ამას, რომ ადგილზე ადგილობრივი პოლიტიკის პოპულარობისთვის, იქ ახალგაზრდების ჩართულობისთვის, მოჭრის და იკავონ არჩევითი თანამდებობები, გახდნენ მუნიციპალიტეტების ლიდერები, თემის ლიდერები, ხო? აი ეს არის უნიშნელოვანი საერთო ეროვნული პოლიტიკის ცნობა. ჩვენ თუ შევხედავთ დეცენტრალიზებულ ეკონომიკურად ძლიერ, მოჭრის რეგიონული ეკონომიკის როგორც სისტემური პოლიტიკის კონტექსტში ძლიერ სახელმწიფოებს, ჩვენ ხედავთ, რომ იმ სახელმწიფოების ლიდერები, პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, პარლამენტის თავმჯდომარეები, ეს პრაქტიკულად დაუწერელი ტრადიციაა, საკუთარ პოლიტიკურ კარიერას იწყებენ ადგილობრივი დონიდან, იქნება საკრებულო თუ მერია. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ამდიდრებს პოტენციალურად ზოგადად ეროვნულ პოლიტიკას. ამიტომ ბუნებრივია, ეს არ არის სადავო საკითხი, რომ და ამასთან არის დაკავშირებული ბევრი რამ, მათ შორის თქმა უნდა ანაზღაურება, რომელსაც ჩვენ ვერ ვთავაზობთ სათანადო დონით და შეიძლება ვინმე თქვას, რომ აი მათ აქვთ კარგი ხელფასები და ნამდვილად შესაძლებელია, რომ იქ ანუ თაი ხულოში მცხოვრებ ადამიანზე მეტი თქო სტაბილური და მეტი შემოსავალი, თქო უნდა კონდეს იქ ვერიაში საკრებულოში დასაქმებულ ადამიანს, ამაში არც არაფერია სადაო და საკამათო, მაგრამ უზრუნველყოფს თუ არა, არის თუ არა ეს ასე თქო ანაზღაურება, საკმარისი мотиваცია იმისთვის, რომ და თქვენ იცით, რომ არა მარტო ადგილზე, არამედ ცენტრალურ ხელისუფლებაში ჩვენ კერძო სექტორთან ვართ კონკურენციაში პრაქტიკულად. უბრალოდ ვაგებთ კერძო სექტორთან კონკურენციას და აი ამ რაღაცა დაპირისპირებას ჭალებში, იმიტომ რომ მაღალკვალიფიციურ და აქ დიპლომზე არ არის ხოლმე მხოლოდ საუბარია, მათ შორის გამოცდილების თვალსაზრისით მაღალი კვალიფიკაციის და რა თქმა უნდა თეორიული განათლების, აკადემიური განათლების და დიპლომის თვალსაზრისითაც კადრების ასე თუ ინტერესი უფრო მეტად არის კერძო სექტორისგან მიმართული, ხო? როდესაც ასეთი გამოწვევა ქვეყნის წინაშე, როდესაც აგებს დღეს საჯარო სამსახური კერძო სექტორთან, თქვენ ბრძანდებით რეგიონულ პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირი, რაში ხედავთ გამოსავალს? ესე იგი, მე გაცილებით უფრო მაღალმნიშვნელობას ვანიჭებ დეცენტრალიზაციის საკითხებს. დეცენტრალიზაცია არის პასუხი ყველაფერზე. როდესაც ვლაპარაკობ თქვათ მიზიდულობის ცენტრზე, როგორც პოლიტიკის კეთების, მაგრამ შეიძლება არ უნდა თქვათ მას პოლიტიკოსებს და საჯარო სამსახურში, თავის ქალაქში, თავის სოფელში, სადაც დაიბადა, იქ თავისი წვლილი შედანა და პატრიოტული სულის კვეთება და ინტერესები აქვს, ხო? ამ თვალსაზრისით გაგრძელებული თქვათ კაპიტალური პროექტები, რეგიონული ეკონომიკის ასე ზრდა, უამრავი კულტურული ცხოვრება, რომელიც დიდწილად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დამოკიდებული მერიის და ადგილობრივი პოლიტიკის, სამოქალაქო ბიუჯეტირება, მოქალაქეთა ჩართულობა ამ პროცესებში. უამრავი თემა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თავს იყრის აი ამ დიდი რეფორმის ქვეშ. ამიტომ და მის ამბიციური გეგმა, რომელიც ჩვენ ამ თვალსაზრისით გვაქვს, რომ მიაღწიოთ 7%-იან მთლიანში და პროდუქციის 7%-იან ზღვარს, ეს არის დაახლოებით 30%-ამდე საერთო ბიუჯეტისა, სახელმწიფო ბიუჯეტისა, მუნიციპალიტეტებისა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველა თვალსაზრისით ვაჩვენთ სრულიად ახლებურ შესაძლებლობებს ადგილზე ცხოვრების და განვითარების, ქალაქების ცხოვრების და განვითარების. ამიტომ გამოსავალს ხედავ ამაში, ამას კვალდაკვალ და თანმიმდევრულად მიყვება მერე ინტერესი, იქნება იქ ცხოვრების და მუშაობის და ადგილობრივი პოლიტიკის. რატომ ვერ მოხერხდა ამ დრომდე აი ესეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება, რეფორმის განხორციელება უკაცრავად დაიწყო? რეფორმა თვითმმართველობის კუთხით,
მართლაც ძალიან კარგი მონაპოვარია შეიძლება ითქვას თვითმართველობის კოდექსი, რომელიც მოქმედებს, თუმცა მოგვიანებით 12 თვითმართველი ქალაქიდან 5 დარჩა მხოლოდ და დღეს როგორ ფიქრობთ დეცენტრალიზაციის სტრატეგიის გეგმა, როდესაც შემუშავდა, ამისთვის ყველა ასპექტი, ყველა ნიუანსი მომზადდა, საზოგადოებაც, ხელისუფლებაც, რა გახდა მიზეზი, რომ სწორედ 2019 წლიდან იწყება მნიშვნელოვანი რეფორმები ამ კუთხით? პირველი, ესეერად მინდა გაქცეთ პასუხი იმაზე, რომ არც ერთი თვალსაზრისით და მინდა დამიჯეროთ, ხოთ, რომ თვითმართველი, ну, терминологиურად თვითმართველი ქალაქების რაოდენობა აბსოლუტურად არავითარ კავშირში არ არის თვითმართველობის ხარისთან, როგორც მართლობითი სისტემის. მარტი მაგალითს მოგახსენებთ, 2011 წლიდან 2016 წლის ჩათვლით ფინეთმა 200 ერთეულით შეამცირა თვითმართველი ერთეულების რაოდენობა. ანუ გაამსხვილა და მართვის თვალსაზრისით ოპტიმალურობის თვალსაზრისით, ოპტიმალურობის ამოცანის მიღწევის თვალსაზრისით, ეს იყო სწორი ნაბიჯი ფინეთის მიერ გადადგმული. ამიტომ ის, რომ ვთქვათ, ხუთი თვითმართველი ქალაქი, ანუ ამ სტატუსით სარგებლობს ახალ ცალკეული თვითმართველი ქალაქი, ცალკეული ქალაქები, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ დანარჩენი ქალაქები თვითმართველი არ აგვაქვს, ან მათ არ აქვს თვითმართვის უფლება და თვითორგანიზების უფლება. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ხელოვნურად იყო მაშინ 2013 წელს ძალიან ნაჩქარევად და მე ახლა არ სარგებლობთ ნამდვილად, პატიოსნად ვამბობ, შემთხვევით არ სარგებლობთ, არ ვამბობ რა მასში კოალიციაში რესპუბლიკური პარტია ძალიან ფორსირებულად, ნაჩქარევად ცდილობდა ამ რეფორმის ამგვარად წარმართვას, რომ გარეგნულად ერთი შეხედვი თქვა ასე დაწოდა დანაწევრება და რაოდენობრივი ზრდა თვითმართველი ერთეულების წარმოიშინა როგორც რეფორმის მნიშვნელოვანი გამარჯვება და წინ გადადგმული ნაბიჯი, ესაც არ მოხდა, იმიტომ რომ პრაქტიკაში ამ ქალაქებმა ეს შედეგი ვერ მოიტანა და ვერ იმუშავა ამგვარად. ეხლა დაუბრუნდეთ მთავარ შეკითხვას, სადაც გქონდათ. ესე იგი, არწავ შორს 98 წელს, როდესაც პრაქტიკულად ჩვენ დავიწყეთ თვითმართველობის სისტემის ჩამოყალიბება, სრული პასუხისმგებლობის, რადგან თქვენ მზადეთ 2013 და შემდგომი წლები, სრული პასუხისმგებლობის შემიძლია თქვა, რომ 2014 წლამდე საქართველოში თვითმართველობა, როგორც მართლობითი სისტემა არ არსებობდა და ფორმირებისას, როდესაც ჩვენ ყველა ორგანული კანონი შევაერთეთ და ვაქციად ერთ კოდიფიცირებულ დოკუმენტად, კოდექსად, რომ მთავარი ფუნდამენტი იყო ეს, რომ გაიმიჯნეს უფლებამოსილებები, ჩამოყალიბდა, ხა არაფერს ამ ყველამიც შესანიშნავად ამაზე დროს არ დაგვარგა, მაჩვენ ეს არჩევითობის საკითხი ამ მნიშვნელოვანი იყო, მოკალათ პირდაპირ შეუძლია არჩიოს თავისი ქალაქის იყო მიღწევები, პირდაპირ წესით მერის არჩევა. ფუნდა მეცად ნახეთ ფუნდამენტური მიღწევები. მაგრამ ნაკი დადგა დღის წესრიგში ისევ შემუშავებულიყო დეცენტრალიზაციისა და თვითმართველობის გეგმა. დიახ, ფაქტობრივად ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ გარკვეული საკითხები საჭიროებდა გადაწყვეტას. იყო რისკები და ამ რისკების პირობებში მუშაობდა თვითმართველობა, როდესაც ის პრაქტიკულად გადაწყვეტილებების, უფლებამოსილებების, ყოველდღიური წესრიგის თვალსაზრისით იყო შეზრდილი ცენტრალურ ხელისუფლებას, ხო? აი დაახლოებით, ხა ჩვენ გიმოვა თეორეტიკოსები ამ საკითხის, რომ აი საფრანგეთში, ხო, დიდი რევოლუციის მერე ცალკე მეოთხე ხელისუფლება ჩამოყალიბდა იქაური კონსტიტუციით თვითმართველობა. მაგრამ მერე მიიღეს ძალიან ფუნდამენტური შესაძლებლობა დაუშვეს, ხო? დაუქვემდებარეს ცენტრალურ ხელისუფლებას. და დღეს ერთ ყველა ცენტრალიზებულ სახელმწიფო ინსტიტუტებს აფრანგეთ. დაახლოებით აი ეს პრეცედენტთან მქონდა საქმე. ან თვითმართველობა იყო მიჩნეული უკაცრავად დაბალობებით, მე იმ წლებში მოკლაპარაკი, რომელიც შეასრულებდა ყველაფერს, ის შესრულებას არ უნდოდა ცენტრს, რაც არის ფუნდამენტური და ფატალური შეცდომა, როდესაც ამ მართლობის სისტემას ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მას არ განიხილავდნენ როგორც მთავარ შემადგენელ ნაწილს საერთო მართლობის სისტემის, იმიტომ რომ განვითარება არ ხდება, თუ ეს განვითარება არ დაიწყო ადგილობრივი დონიდან. წარმოუდგენელია, ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ იმ სერვისებს, საჯარო სერვისებს, რომელიც მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ხო არ ვლაპარაკობთ თავდაცვის პოლიტიკაზე, ან ვთქვათ უსაფრთხოების პოლიტიკაზე, ხო? საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, სერვისებს ვლაპარაკი. ამიტომ ამ კუთხით სრულად არის მოწესრიგებული საკანონმდებლო თეორიული ბაზა, ესე ერთი, ანუ ეს მნიშვნელოვანი სამუშაო არის დასრულებული. ამის გარეშე უბრალოდ დეცენტრალიზაციაზე ლაპარაკი იყო ფარსი წინა წლებში, ანუ ყველა ამაზე ლაპარაკობდა როგორც მნიშვნელოვან რეფორმაზე, მაგრამ არავინ არ აკეთებდა. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად აქტიური ნაბიჯები ქართული ოსნების ხელისუფლების პირობებში იდგმება და მე შეგახსენებთ მანჩერის, როდესაც ვლაპარაკობთ დეცენტრალიზაციაზე, აქამდე მისასულად გადაიდგა არა მარტო კოდექსის მიმართულებით, არამედ იგივე საკონსტიტუციო გარანტიების თვალსაზრისით ჩვენგან მნიშვნელოვანი ნაბიჯები და ჩვენი ჩავწერეთ კონსტიტუციური ნორმა გავხადეთ, რომ სახელმწიფო იღებს ვალდებულებას თვითმართველობის, როგორც მართლობის სისტემის ფუნქციონირებისათვის უზრუნველყოს სრული და შესაბამისი ფინანსური და მატერიალური რესურსების გადაცემა. აი ეს არის ძალიან საიმედო კონსტიტუციური ჩანაწერი, იმიტომ რომ ამ განვითარების ამ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ საგადასახადო პოლიტიკის ცვლილებაზე თვითმართველობის სასარგებლოდ, ვლაპარაკობთ ქონების და ადგილობრივი კაპიტალის მართვაზე
მუნიციპალიტეტების ასაკები უკვე გავარდ იმიჯნაზე, როდესაც თანმიმდევრული პოლიტიკის მქონე ხელისუფლება უკვე დგას დეცენტრალიზაციის რეფორმის განხორციელების ეტაპზე. ბატონო მირიან, ჩვენ მაინც ვუბრუნდებით საკითხს დეცენტრალიზაციას. აი ამ შემთხვევაში რა გამოწვევების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს კობულეთის მუნიციპალიტეტი, რამდენად არის დღეს აქ წარმოდგენილი კადრები, რამდენად იქნება საკმარისი, რომ აი ესეთ გამოწვევას უპასუხოს. ჩვენ ახლა საუბრობდით შრომის ანაზღაურების არასახარბიელო, ასე ვთქვათ, მაჩვენებელზე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოში, რაც ზოგადად ხანდახან იძლევა, ასე ვთქვათ, იმის შესაძლებლობას, რომ ადამიანი, რომელიც დასაქმებაზე არის ორიენტირებული, მან არაირჩიოს საჯარო სამსახური და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო. აქ ჩვენ შეგვიძლია მაგალითიც მოვიყვანოთ, მაგალითად ბათუმის შემთხვევაში არაერთხელ გამოცხადა კონკურსი არქიტექტორის პოზიციაზე, სამწუხაროდ დღემდე ვერ მოხერხდა. ამ უწყებაში სრულად დაკომპლექტება კადრების, იმის გამო რომ სრულად ვინც გამოთქვა ვერ დააკმაყოფილა შესაბამისი მოთხოვნა. იგი გითხრა კობულეთის მუნიციპალიტეტის მერიაში, თუმცა იყო რამდენიმე პროფესიული საჯარო მოხელის კონკურსი, სადაც აი გამონათებასავით იყო ზოგიერთი კანდიდატის მაგალითად მონაცემები იგივე გასაუბრების შედეგად და რა თქმა უნდა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მისი საჯარო სამსახურში გამწესების შესახებ. მაგრამ აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მუნიციპალიტეტს გარდა იმისა, რომ აი სრულიად ამ სიტუაციის მნიშვნელობით დააკავოს მასთან კვალიფიციური კადრი, დაიჭიროს, ესე რომ ვთქვათ, და მაქსიმალურად შეამცირდეს გადინების ტენდენცია, რომელიც დღეს მინდა ვაღიაროთ, რომ არსებობს მუნიციპალიტეტებში, ამისათვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანი შრომის ანაზღაურების ფონდი და აუცილებლად დღეს იმ ფონზეც, რომ გაიზარდოს მაგალითად იგივე ადგილობრივი თვითმმართველობების შემოსულობები, არსებობს კანონმდებლობაში რამდენიმე ბარიერული მექანიზმი, რომელიც მაგალითად ხელს გიშლის როგორც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს თავისუფლად არეგულირო საჯარო მოხელეთა შრომის ანაზღაურების ფონდი. მესმის, რომ ეს ბარიერი შექმნილია იმისათვის, რომ დაცულ იქნას ზოგადად ადგილობრივი ბიუჯეტი არაკეთილ სინდისიერი მიდგომებისგან, მაგრამ როდესაც პროფესიულ საჯარო მოხელეთა ანაზღაურების შესახებ კანონი არ უშვებს შესაძლებლობას გარდა წლის ბოლოს არსებული შესაძლებლობისა, რომ გადაიხედოს შრომის ანაზღაურების ფონდს და ისიც არის შესათანხმებელი საქართველოს ფინანსთა სამინისტროსთან, მე იმედი მაქვს, რომ მომავალში ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერიის ადგილობრივი შემოსულობები აუცილებლად გაიზრდება და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მოგვეხმარება ის ახლებური მიდგომები, რაზედაც ბადონიზაზე საუბრობდა, ასევე ვიზრუნებთ საკუთარი შემოსულობების გაზრდაზე, მაგრამ ასეთი ჩანაწერები კანონმდებლობაში თუ არ მოხდება მისი მოდიფიცირება, რა თქმა უნდა, ვერ შეუწყობს თამამი გადაწყვეტილებების მიღებას. სპეციფიურია მაღალმთიანი აჭარის მუნიციპალიტეტი და აქ რა ხდება კვალიფიციური კადრებთან დაკავშირებით, რამდენად აქვთ სურვილი საჯარო სამსახურში დასაქმების და ხშირად ტარდება კონკურსები, ამ კონკურსის წესით რამდენად ახერხებს მუნიციპალიტეტი, რომ კვალიფიციური კადრები მოიზიდოს? ყველა მუნიციპალიტეტში დაახლოებით არის ერთი და იმავე მდგომარეობა კვალიფიციური კადრების მოზიდვის ან მათ მიერ გამოხატული ინტერესის მუნიციპალიტეტის საჯარო სფეროში დასაქმებისა. Ну, რა არის გამოსავალი? ჯერ იმის, რომ ყავდეს სპეციალისტები მუნიციპალურ ორგანოებში და რა არის გამოსავალი კიდე იმისა, რომ დავაინტერესოთ სპეციალისტები, კარგი კვალიფიციური კადრები მუნიციპალიტეტში მუშაობისა, შემიძლია ვთქვა, რომ აქ არის აი დეცენტრალიზაციის დოკუმენტის სწორი თანმიმდევრული და დროული განხორციელება და რეალიზაცია. ჩვენ ვლაპარაკობთ ერთადერთ თეორიაზე და გვავიწყდება მთავარი, რომ არის აი პრაქტიკა აუცილებელი თუნდაც მუნიციპალიტეტისთვის, იმის რომ როგორ გამოიყენოს ეს გადმოცემული რესურსები, როგორ გამოიყენოს მან ქონება, რომელიც მას გადმოეცემა უფლებამოსილებებით, ან როგორ გამოიყენოს ის არსებული შემოსავლის წყაროები, რომელიც არის მუნიციპალიტეტში. დღევანდელი მოცემულობით შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო პოლიტიკა არის მომართული იქითკენ, რომ აი შემოსავლის და განვითარების მთავარ წყაროდ აქვს აღიარებული დაუშვა ტურიზმი, ხო? უნდა მიეცეს მუნიციპალიტეტს საშუალება იმის, რომ შემოსავლის და განვითარების პრიორიტეტი მან თვითონ შეარჩიოს და აი მისი შესაძლებლობებიდან ამოვიდეს, რა თქმა უნდა. მუნიციპალიტეტი მისი განვითარების გზას დასახავს იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა ექნებოს სრული თავისუფლება, როგორც სამართლებრივი, ასე ფინანსური, ხო? აი დავასრულებ, რის თქმა მინდა, პრაქტიკულ ნაწილზე ვლაპარაკობ და
ჩვენ რომ პრაქტიკული გამოცდილება მივიღოთ მუნიციპალიტეტებმა იმისათვის, რომ დეცენტრალიზაციის პირობებში შეუძლოთ უკვე რეალურად განხორციელება თვითმმართველობის, ამისათვის აი ამ პერიოდის განმავლობაში 19-25 წლის განმავლობაში, როცა ეს დოკუმენტი უნდა მოვიდეს სისრულეში, აუცილებელი არის ჩავრთო დელეგირებული უფლებამოსილების გამოყენების შესაძლებლობა. ანუ ის რაც უნდა გადმოგვეცეს ჩვენ 24-ში თუ 25 წელში სრულად მუნიციპალიტეტს, კარგი იქნება თუ ის დელეგირებული უფლებამოსილების განხორციელების საშუალებით უკვე გადმოგვეცემა 20-19-ში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს იქნება ერთგვარი ტესტის და ეს იქნება ერთგვარი პრაქტიკაც, რაც რისკის ფაქტორს გამორიცხავს თავიდანვე, იმიტომ რომ მონიტორინგის და კონტროლის მექანიზმი ექნება მას თავშივე ცენტრალური ხელისუფლებიდან და ამავე დროს დადებითი ექნება ის, რომ მუნიციპალიტეტი ამის პრაქტიკულ შესაძლებლობას და პრაქტიკულ ცოდნას მიიღებს უკვე საბოლოო დეცენტრალიზაციის მიღებამდე. ეს ალბათ არის კიდევ ერთი რჩევა, რომელიც დეცენტრალიზაციის გეგმასთან დაკავშირებით ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისგან შეიძლება მოისმინოთ ბატონოსაზე, თუმცა თავარი მეტრი ალბათ რამდენად კვალიფიციურია კადრები დღეს მუნიციპალიტეტებში, ღებულობენ თუ არა ხარისხიან სერვისს, გახოთ მოქალაქეები, ჩვენ მათ ვკითხეთ, როგორ აფასებენ ისინი მუნიციპალიტეტებში დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაციას. მათი მოსაზრებები ჩვენ შეგვიძლია ახლა ეთერში მოვისმინოთ და ამის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. არის იმფერი ხალხი, რომ ესე იგი იმ სამსახურის შესაფერისი არა. სხვაც ხახ დამთავრებული ნასწავლი და სხვა ამეზე მუშაობს. ყველაფერს აკეთებენ და ასე გვესმის ხალხიდან. ძალიან კარგი კვალიფიკაციური კადრებიან. გადასამზადებელი რომ გითხრათ, სწორედ ყველა გადასამზადებელი არიან. სამიათი საქმეციან და აკეთებენ რაც შეუძლიათ. ჩვენ მოусმინეთ მოქალაქეებს, ბატონო ზაზა, თვითმმართველობის აკადემია, რომელიც თქვენი ინიციატივაა და ფიქრობთ, რომ საჯარო მოხელეების გადამზადებას შეუწყობს ხელს. რა დააკლდა იმ ინსტიტუციებს, რომელიც აქამდე არსებობდა საჯარო მოხელეების გადასამზადებლად და რა იქნება ამ შემთხვევაში? რა შეცვლის თვითმმართველობის აკადემია? პირველ რიგში, მთელი ამ გადაცემის განმავლობაში მაყურებელს ჰქონდა შესანიშნავი შესაძლებლობა საკმაოდ რთულ საკითხზე მოესმინა მუნიციპალიტეტების პირველი პირების მოსაზრებები. მე მგონი თავად მაყურებელი დარწმუნდა, რომ კომპეტენციის და პროფესიონალიზმის მაღალი დონე გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან კვალიფიციურად და სიღრმისეულად იქნა დამოკიდებულება საკითხისადმი გამოხატული. და მეჩნია, რომ ეს მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ზოგად შეფასებას ვაკეთებთ, ან შეიძლება არიან თუ არა კვალიფიციური ადამიანები, რა თქმა უნდა, მე მესმის ეს მხოლოდ მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს არ ეხება, მაგრამ როდესაც მიდგომა არის ასეთი და ისინი ხედავენ სწორად პოლიტიკას, ამ პოლიტიკის განხორციელების გზებს, ფაზებს და ასე შემდეგ, ეს ნიშნავს იმას, რომ დაგეგმის თვალსაჩინო ჩვენ იმედიანად უნდა ვიყოთ, რომ აქ პოლიტიკას სწორად იგეგმება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება მეტი და ამიტომაც ხორციელდება ის რეფორმა, რაც გაზდებს ფონად მთელ ჩვენ ამ დიალოგს და საუბარს დეცენტრალიზაციის რეფორმისა. მე მეჩნია, რომ ეს საკონსტიტუციო რეფორმის შემდეგ, იმიტომ რომ ძირითადია სხვა პრინციპები ყალიბდება, ხო, სახელმწიფო ღირებულებები, ხო, ჩვენს პოლიტიკური ამ რეფორმის მერე არის მთავარი რეფორმა, დეცენტრალიზაციის რეფორმა, გათვალისწინებით და იმის გააზრებით, თუ რა ასე სოციალ-ეკონომიკური გამოწვევების თუ საჭიროებების თუ მისაღები გადაწყვეტილებების აუცილებლობის წინაშე გავართ. იყო ექსპერტების მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა შეიქმნას თვითმმართველობის აკადემია როგორც ინსტიტუცია და რომ უნდა არსებობდეს სწავლების სისტემა. მე არ მომისმენია ეს არც ერთი ექსპერტისგან. ყოველ შემთხვევაში ამ საკითხს გადაწყვეტს საქართველოს ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ჩვენ საინტერესოა საექსპერტო მოსაზრებები, თუმცა მე ვერ ვიხსენებ ასეთ მოსაზრებას, რომ თქვათ არ უნდა დააფუძდეს ასეთი აკადემია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროპის გუნდში და არა ერთი ასეთი სახელმწიფო არსებობს და მუშაობს და წარმატებით ფუნქციონირებს ასეთი აკადემიები. უბრალოდ თუ კი ჩვენთან ეს არ იქნა თქვათ ინსტიტუციური მუდმივმოქმედი გზელვადიან პოლიტიკის დამგეგმავი ასეთი ასე ვთქვათ სასწაულო დაცემულება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია იმჟღელოთ ეს, ვის უნდა დაექვემდებაროს ანგარიშოლებული, ვის და უნდა იყოს სრულად თვითონაც დეცენტრალიზებული უნდა იყოს ეს, როგორც უწყება და თავად უნდა გეგმავდეს სასწავლო პროგრამას და პოლიტიკას, თუ უნდა იყოს
ანგარიშვალდებულების თვალსაჩინო პარლამენტთან ან მთავრობასთან. ეს არის სადისკუსიო საკითხი, მაგრამ ის, რომ თქვა ჟვანია სკოლა, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს და ვანო ხოხუნაიშვილის რომელიც ფუნქციონირებდა და მოხდა ოპტიმიზაცია გაერთიანება სამეცნიერო გადაწყვეტილებით, არ და ვერ ასრულებდა საკმარის როლს ამ თვალსაზრისით. ვერ ასრულებდა, რა თქმა უნდა, ჟვანია სკოლას ჩვენ ვიცნობთ, ჩაუტარები არაერთ ჯერ პრეზენტაცია სასწავლო პროგრამის, საინტერესოა იმ სხვა რესურსების გათვალისწინებით, რაც ამ სკოლას დღეს აქვს. საკმაოდ ბევრს ცდილობს და შედეგები ამ თვალსაზრისით არის, მაგრამ ჩვენ ლაპარაკობთ უფრო მეტზე, ვიდრე სკოლა არის. ჩვენ ლაპარაკობთ ამ პროცესის სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე აყვანაზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის იმდენად ნახეთ, ჩვენ გვიწერია დეცენტრალიზაციის სტრატეგიაში, რომ ეს რეფორმა უნდა განვითარდეს ჰარმონიულად და სინქრონულად. ეს მნიშვნელოვანი პრინციპი, ერთ-ერთი პრინციპთაგანი არის. და ამაში რა იგულისხმება? ამაში იგულისხმება კოორდინაციის უმაღლეს ხარისხი, როგორც უწყებებს შორის, ისე პოლიტიკის ფაზებს შორის, ანუ მათ შორის კალენდარული დაგეგმო განხორციელებაზე ელაპარაკი და ვინახორციელებს აბლოჯებ შემსერვისეს პირი, მოქალაქე, პერსონა, ადამიანი, ხო? და ბუნებრივია ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი ელემენტი. და ამ ელემენტის გარეშე ჩვენ დაგვრჩება მხოლოდ დეკლარაციული პოლიტიკა, მხოლოდ რაღაც აღიარების, დისკუსიის, მსჯელობის, პოლიტიკური განცხადებების პოლიტიკა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოამზადოთ საკმარისი ბაზისი, ინტელექტუალური და ასე ვთქვათ, კვალიფიციური ადგილებზე იმისთვის, რომ აი ამ რეფორმის სიკეთე სრულად უნაკლოთ დანაკლისის გარეშე და სრულად იქნას განხორციელებული. რამდენად არის დღეს ამის რესურსი ქვეყანაში? რომ ასეთი აკადემია ჰქონდეს, ჩვენ საცხოვრებელ შორის მე ვფიქრობ, საქართველოს ამ თვალსაზრისით აქვს დიდი ფუფუნება, ექსპერტთა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ძლიერი კონტინგენტი ყავს ამ კუთხით. მაგალითად, ჩვენთან კომიტეტთან არსებობს საკონსულტაციო სამეცნიერო საბჭო, რომელსაც მე ხელმძღვანელობდი. იქ არის დაახლოებით 50-მდე ძალიან მაღალი კვალიფიკაციის და ამ კვალიფიკაციის გადამოწმება შეიძლება ყოველთვის, იმიტომ რომ არსებობს საერთაშორისო საერთაშორისო კონფერენციები, სემინარები, სადაც ისინი მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, როლს თამაშობენ ამ პოლიტიკაზე თეორიული აზრის ჩამოყალიბების თვალსაზრისით. ამიტომ ამ კუთხის პოტენციალი აღალია და არის ნამდვილად. და მიმაჩნია, რომ ახლა ჭირდება პოლიტიკური გადაწყვეტილება ამას. იმიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კი ერთი ელემენტი მაინც ამოვარდა ამ რეფორმის განხორციელებისას, ეს რეფორმა არ მოიტანს საკმარისად ეფექტურ და კარგ შედეგს. ამიტომაც არ უნდა ვიწყოთ ესა კითხი, ხოლო კვალიფიკაციის მიღწევის შესაძლებლობა მე წარმომიდგენია სწორედ უწყვეტ თანმიმდევრულ მუდმივ ინსტიტუციურ პოლიტიკის შემთხვევაში, ასაც თვითმმართველობის აკადემია გულისხმობს კიდეც. ბატონო მირიან, ბატონო ჯუმბერ, ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, გადაცემის მიწურულს უნდა იყოს თუ არა თვითმმართველობის აკადემიაში სწავლების დროს მუნიციპალიტეტების სპეციფიურობა გათვალისწინებული საჯარო მოხელეების გადამზადებისას? მე ვფიქრობ, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, ალბათ არის ის, რომ პროფესიულ საჯარო მოხელეთა კვალიფიკაციის ამაღლება და გადამზადება ითვალისწინებს გრადის სასწავლო სისტემის შექმნას. სასწავლო სისტემის სიტყვების არსებობა სრულებითაც არ გამორიცხავს იმას, რომ ეს იყოს სწორედ ერთი ორგანიზებული სივრცის ქვეშ, როგორიც არის ადგილობრივი თვითმმართველობის აკადემია. მითუმეტეს, როდესაც აქ შესაბამის ასე ვთქვათ განვითარების პროგრამას წარუძღვებიან კვალიფიციური და აღიარებული ექსპერტები. მე თავიდანვე დავაფიქსირე ეს აზრი და ვფიქრობ, რომ პროფესიულ მოხელეთა განვითარების საჭიროება გულისხმობს პირველ რიგში მისი პროფესიული უნარჩვევების გაძლიერებას იმისათვის, რომ კონკრეტული მუნიციპალიტეტი გამართულად ფუნქციონირებდეს. რა თქმა უნდა, ეს ამ ამოცანიდან გამომდინარეობს სწორედ ის ყველაზე მნიშვნელოვანი გარემოება, რომ პროფესიულ საჯარო მოხელეთა განვითარების პროგრამა უნდა იყოს მორგებული კონკრეტული მუნიციპალიტეტის საჭიროებებს. ეს, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რთული გადასაწყვეტი იყოს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში არსებული ტრენერების, ასე ვთქვათ, და იგივე სწავლული ექსპერტების მაღალი კვალიფიკაცია გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს ამოცანა სწორად იქნას შესრულებული.
Ratkma unda akademia unda moitsavdes, ratkma unda akademia unda moitsavdes nebismieri municipalitetis ai mistvis saintereso spetsifikas, mistvis saciro kvalifikatsiisa da tsodnis miegebisa da misi gamitarebis shesadzeblobas. Metsats vitpi tvitmartvelobis gamitarebis ai mtavari aspekti aris mosakhlobis chartuloba municipalur an tvitmartvelobis realur ganxortselebashi. Garda akademiisa da garda konkretula sajaro mokhelebis gadamzadebisa da kvalifikatsiis amaglebisa chven autsilobulat paralelur rejim უნდა განვახორციელოთ და დავნერგოთ კიდე სკოლებში, აი მაღალი კლასის მოსწავლეებში თვითმართველობის ცოდნისა და შემეცნებითი ხასიათის ერთგვარი გაკვეთილები, რომელიც საინტერესოს გახდის, რა თქმა უნდა, თვითმართველობას მოსახლეობისათვის და ამავე დროს განავითარებს სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბების, აი მიმართულებას, რომელიც მთავარი გამოსავალია, რა თქმა უნდა, თვითმართველობის განვითარებისა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სწავლება იქნება, ტრენინგი იქნება თუ გამოცდილების მიღება იქნება, წაადგება დეცენტრალიზაციის პირობებში მუნიციპალური განვითარების პერსპექტივებს ყველა მხრივ აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ სტუდიაში და პასუხობდით ჩვენს კითხვებს. მე ტელემაყურებელს და რადიომსმენელს შევახსენებ, ჩვენი სტუმრები გახლდათ საქართველოს პარლამენტის რეგიონული პოლიტიკისა და თვითმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე საზა გაბუნია, ხულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ჯუმბერ დიმიტრაძე და ქობულეთის მერი მირიან ქათამაძე. გადაცემა ჟურნალისტი მაია ვაშენძე უძღვებოდი. მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.